Moi je veux t'amener au tout le fichier au Knat. Et ce toit hier arrivé. Andrei mi ni utila ses personnages gars ის რის რომ. Მოცინა უნდა გები და ამარცხოს. Შეგვიძლია ჩამოშალოთ პლეიერი და აქ გვაქვს ground check-ი რომელიც წავიყენებთ. Თუ დროთა განმავლობაში მოგვიწევ შეცვლა ჩვენი პერსონაჟის ახტომის სისტემის. Შეგვიძლია ახლიდან დავუმატოთ ეს, მაგრამ ეს გამოვიყენოთ ახლა სხვა რაღაცისთვის. Სახელი შეუცვალოთ. Gunpoint. Და დავარეგულოთ გადავიდეთ სცენაში. Ავიჭრეთ gunpoint W და დავარეგულიროთ დაახლოებით ცოტა წინ პერსონაჟის, სადაც ჩვენი ბუმერანგი, ან რასაც გაისვრის პერსონაჟი, ის გაჩნდება. Და თვალსაჩინოებისთვის რომ დავინახოთ ზუსტ პოზიცია მისი, შეგვიძლია აი ამ 4-5 ღილაკს დავაჭიროთ, რადგან game object-ი ცარიელია და აქედან ავირჩიოთ რაიმე სიმბოლო, რომელიც უბრალოდ გვანახებს game object-ის პოზიციას. ამის შემდეგ უნდა შევქმნათ ჩვენი ნივთი, რასაც გაისვრის პერსონაჟი, შევიდეთ სპრაიტებში, ვიპოვოთ ბუმერანგი, აი აქ გვაქვს პირველი ბუმერანგი. Როგორც ყოველთვის გადავაკეთეთ ეს მულტიფულზე. Slice. Შემდეგ apply. Და ჩვენ გვაქვს ბუმერანგის ანიმაცია. Save. ეხლა შეგვიძლია შევქმნათ game object-ი, create empty. დავარქოთ სახელი. Გადავიდეთ ანიმაციაში. Როდესაც გადავალთ ბუმერანგზე, აქ არც ერთი ანიმაცია არ ექნება, ამიტომ დაგვიწერს create, დავაჭიროთ. გადავიდეთ ანიმაციებში. Da o kadar sahil. Şimdi de çöldü frame'e bir alıyor. Bize çoğaldı tak. Tavarı gülüyoruz da çoğaltat. Can strafiye. Mesela bu gedesi. Ama şimdi çöğen bumerang izleri mükemmelüz. Unis fizikam. Da ucuz da rigid body. Rigid body 2D. Magram radgan argünar o es bumerang tabla çoğardes. Çartuysas. Gravity scale-ი დავაგან 0-ზე. ახლა თუ ჩავრთავთ, რადგან ანიმაცია უკვე გვაქვს მაგრებული, პირდაპირ რეალს დაიწყებს ჩვენი ბუმერანგი. და ასევე დაგვჭირდება collider-ი, რომელიც იქნება trigger-ი, რადგან ჩვენი collider-ი როდესაც შეეხება მოწინააღმდეგეს, collider-ს უნდა დავაფიქსიროთ enemy-ს კოჩი, რომელსაც დავამაგრებთ მომავალში მოწინააღმდეგეს და ჩვენი collider-ი გამოიწვევს იმ პერსონაჟის სიცოცხლის დაკლებას ან განადგურებას. Ამიტომ კიდევ ერთხელ ავირჩიოთ add component collider. იყოს box collider. Zoom-ა იყოს ესე. Და ავირჩიოთ აქ is trigger. ახლა დაგჭირდება კოდი, რომელიც მართავს ჩვენ იარაღს. გადავიდეთ sh-ში, script-ში, შევქნათ ახალი script-ზე, რომელსაც დავარქმევ projectile controller. არ დავოიწყდეს ამ სკრიპტის დამაგრება ბუმერანგზე. წავიღოთ და ჩავაგდოთ აი აქ. თუ გავხსნე ხა, გვაქვს სკრიპტი. გავხსნათ ხა ეს სკრიპტი. პირველ რიგში მოვნიშნოთ rigid body ჩვენი ბუმერანგის. Და უთხრათ კოდს, რაზე ვლაპარაკობთ. Rigid body 2D, რომელზეც ვლაპარაკობთ, არის ის rigid body, რომელიც ამ game object-ს აქვს მიმაგრებული, რაზეც სკრიპტია მიმაგრებული. Შეგვიძლია გამოვიყენოთ velocity projectile-ის გასასროლადაც, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოვიყენებ add force, ძალის დამატებას rigid body-ზე. Ავირჩიოთ RB წერტილი add force. Არის unit-ის მეთოდი, რომელიც ძალას უმატებს ჰორიზონტალურ, ვერტიკალურ velocity-ს. მეთოდის შემდეგ გავხსნათ ფრჩხილები. შეგიძლიათ წერთ x და y კოორდინატს, მაგრამ ამ შემთხვევაში გვჭირდება მარტო მხოლოდ ჰორიზონტალური მოძრაობა გაიზარდოს. ამისთვის დავწეროთ new vector. New vector 2. დაგვჭირდება 1 და 0. მხოლოდ x გავუზრდით ღირებულებას და y-ს არა. Და ეს გამრავლებული და შეგვიძლია აქ მივუთითოთ ის სისტრაფე, მაგალითად 2f-ი. რა სისტრაფითაც გვინდა რომ გაიზარდოს ჰორიზონტალური მოძრაობა. მაგრამ როგორც გახსოვთ, სტატიკური რიცხვების ჩაწერა არ არის რეკომენდირებული, ამიტომ შევქმნათ ახალი ცვლადი.
it was public. Ამის სახელები უთხოთ სტატიკურ რიცხვის მაგივრად. Აქ ასევე გვჭირდება რომ მიუთითოთ ტიპი ძალის. მაგალითისთვის შეიძლება ეს იყოს force-ი, ჩვეულებრივი. ეს რომ გამოვიყენოთ, უბრალოდ დავწეროთ force mode. ორი D და წერტილი impulse. ახლა შეგვიძლია მოგეცოთ თამაში. ჩავრთოთ. მაგრამ რადგან დაპაუზების ხელი აქვს მაქს დაჭერილი. დაპაუზებული ჩაერთვება და დაპაუზებას თუ აუშვებ ხელს პროექტალი დაიწყებს მოძრაობას მარჯვენა მიმართულებით. ანუ ჩვენ შევძელით და მოუმატეთ ჰორიზონტალური velocity ჩვენ პროექტალს. ამის შემდეგ თუ ჩვენ არაფერს არ გავაკეთებთ ეს game object-ი დარჩება სცენაში და იმოძრავებს ამ მიმართულებით. ამიტომ იმის გარდა რომ მოწინააღმდეგის collider-თან დაჯახების შემთხვევაში განადგურდეს ჩვენი game object-ი, ჩვენ გვინდა შევქმნათ ისეთი რაღაც, რომ განადგურებს ამ game object-ს ან რაღაც დროის მერე, ან რაღაც მანძილის გავლის შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია ეს რაღაც გავაკეთოთ. პერსონაჟის დაგვიმდებარებაში შევქმნით ახალი game object-ი, create empty, რომელიც იქნება barrier. მაგალითისთვის barrier-ი. ამას დავამაგრებთ collider-ს, რომელიც იქნება polygon collider-ი. რადგან გვჭირდება რომ მოდიფიკაცია გავაკეთოთ ჩვენ collider-ს, დავუშვით barrier-ი. შევცვალოთ collider-ი. Şeyuzla şimdi ne yapacağım? Çem vardı at cars. Çem personaj şey skola ideri. Ne zaman işte gözardı? Ne kadar tutar regular tay ese? Personaj işte radgan personaj işte akımda böyle başlıyor. Çeni. Game objekti. Personaj işte mutlaka obisas. İskola ideri tıka mutlaka obdeva. Magalitistuş tuamasat mı yok magrep dray mı nişans? მაგალითად ამას ყვითელს და აქ აწერია ბარიერი. როდესაც პერსონაჟს ამოძრავებთ, ის ბარიერს მოძრავს. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ჩვენ ბარიერს ვეტყვით ამ კოლაიდერს, რომ გაანადგუროს ბუმერანგი, როდესაც მას შეეხება, ყოველ ჯერზე როდესაც პერსონაჟში დაცილდება ბუმერანგი ამ მანძილზე, იგი განადგურდება. მაგრამ ეხლა ზუსტად ეგ უნდა გავაკეთოთ. პირველ რიგში ნაუჩეთ, რომ ეს კოლაიდერი არის ტრიგერი და არ შეუშალოს ხელი მაგალითად მოწინააღმდეგის და სხვადასხვა რაღაცებს, რომ ინტერაქცია მოხდინო. ამიტომ მოუნიშნოთ ის ტრიგერ და ახლა დავამატოთ barriers საკუთარი კოდი create C# script. უბრალოდ დავაწერთ barriers script. გავხსნათ. სხვა game object-ები რო არ დავანადგუროთ, უნდა მოუნიშნოთ კონკრეტულად ბუმერანგის ტაგი. ან რაიმე თუ უნდა მოუნიშნოთ, რომ ეს კონკრეტულად ბუმერანგზე ვლაპარაკობთ და მხოლოდ ის განადგუროს ჩვენმა კოდმა. ამიტომ ტაგში შევიდეთ, add tag. აქ ავირჩიოთ პლუსი და დავაწეროთ მხოლოდ ბუმერანგ. Save. შემდეგ ისევ გადავიდეთ აქ game object-ზე და ჩამოშლილ ტაგებში ავირჩიოთ ბუმერანგი. ამოვკეცოთ ჩვენი სკრიპტი და დავიწყოთ. ახლა უნდა შევქმნათ ანუ start and update არ დაგჭირდება. აქ უნდა შევქმნათ onTrigger enter. როგორც ვიცით, სხვადასხვა მეთოდები აქვს unit-ის, ერთ-ერთი არის onTrigger. ჩვენ დაგჭირდება აი აქ რო სხვა სიტყვა მეუთითოთ, აქ შეგვიძლია ჩავწეროთ მაგალითად other. რომ სხვა game object-მა უნდა გადაკვეთოს ჩვენი collider-ი. აქ შეგვიძლია მიგვეთითები და boomerang-ი რაღაც სხვა, მაგრამ იყოს უბრალოდ other. შემდეგ დავწეროთ if statement-ი, if other am collider-ის ტაგი, რომელიც ჩვენ collider-ს კვეთს. ამის ტაგი compare tag უდრის boomerang-ს. მაშინ მოხდეს ეს კოდი, რომელიც არის ამ ობიექტის განადგურება. დავწეროთ destroy
ეს მეთოდი იღებს არგუმენტს რა game object-ებმა განადგურდეს. Და ამ შემთხვევაში, რადგან ვიცით, რომ other-ზე ვლაპარაკობთ, უნდა დავწეროთ other და არა collider, არამედ კონკრეტულად game object-ზე ვლაპარაკობთ. Other game object-ი უნდა განადგურდეს, ანუ რას გულისხმობთ. Პირველ რიგში ჩვენი barrier-ის collider-ი აფიქსირებს, რომ on trigger enter-ზე, ანუ ჩვენი collider-ი უნდა გადმოკვეთოს სხვა collider-მა, რომელიც არის other და ამ other collider-ის tag-ი თუ არის boomerang-ი, უნდა განადგურდეს კონკრეტულად ეგ game object-ი, რომელიც ამ ჩვენ collider-ს გადაკვეთავს. ეს თამუნდა იმუშაოს ახლა. გავხსნათ unity. თორსა ჩინოების მონიშნოთ ბარიერი და ისე ჩავწოთ თამაში. და boomerang-ი როდესაც მიუახლოვდება და გადაკვეთავს ამ collider-ს, უნდა განადგურებულიყო და რატო არ განადგურდა? შევხედოთ. გვაქვს boomerang tag-ი თუ არის 0-ში. ნახოთ აქ რას გვიწერს. გადავხედოთ ჩვენ კოდს და destroy game object-ის მაგიერ ვცადოთ debug log-ი, ანუ თუ რეალურად მუშაობს, როდესაც boomerang-ი გადაკვეთავს ჩვენ collider-ს, barrier-ის collider-ს, თუ მუშაობს ჩვენი კოდი. debug წერტილი log ხოთ ამოგეცოთ თამაში. ზოგადად მსგავსი ერორები არ აღნიშნავს, რომ კოდში რამე შეგვიშალა, game object-ზე რამე არასდროს გავაკეთეთ. წესდეს unity-ის მხრიდან არის რაიმე ბაგი. თუ მსგავსი ბაგი ამოვარდა თქვენთანაც, პირველ რიგში გათიშეთ და გადაგიყვანთ ამ ერორმა ამ გრაფაზე. გათიშეთ unity დახლიდან ჩართეთ, შეიძლება ამა გაასწოროს, ვცადოთ ეგ. გავთიშო. შენახვარ და გავიწყდეთ. და ახლიდან გავხსნით ჩვენ პროექტს. გაიხსნა unity, ახლა ვცადოთ კიდევ ერთხელ ჩართვა. ერორი აღარ დაწერა, მაგრამ ჩვენი boomerang-ი არ ნადგურდება. და კონსოლში არაფერი არ გამოიტანა. ეგ იმას ნიშნავს, რომ ჩვენი boomerang-ი, როდესაც კვეთს ჩვენ collider-ს, არ ფიქსირდება ეს. ჩვენ გვაქვს box collider-ი, რომელიც ჩვეულებრივ არის trigger-ზე დაყენებული. ყველაფერი წესრიგშია. ბარიერზეც გადავიდეთ, აქაც გვაქვს collider-ი, რომელზეც მონიშნულია ის trigger-ი. მაგრამ მთავარი პრობლემა რაც არის ის, რომ script-ი შექმნილი გვაქვს, მაგრამ დამაგრებული არ გვაქვს ჩვენ ბარიერზე. გადავიდეთ პროექტში, script-ში, გავხსნათ ბარიერი და ბარიერ script-ი დავამაგროთ ჩვენ ბარიერს. მაგრამ ორჯერ თუ ჩავარდა, ერთი წავშალოთ. ჩავხსნათ ახლა. და როდესაც გადაკვეთს boomerang-ი, დაიწერათ boomerang crossed collider. ანუ უკვე აფიქსირებს ჩვენი collider-ი, რომ იკვეთება. ახლა შეგვიძლია ჩვენი კოდი დავუბრუნოთ უკან. რომელიც არის destroy other game object, რომელიც ახლა უკვე გაანადგურებს ჩვენ game object-ს. ჩავწერთ თამაში. იმიტომ განადგურდა boomerang-ი იერარქიიდანაც წაიშალა. აუცილებლად დააგურდით ხოლმე მას მსგავს პატარა დეტალებს, რადგან შეიძლება პატარა რაღაცა დავიწყებამ გამოიწვიოს ბევრი პრობლემა. ძალიან დიდი ვიდეო რომ არ გამოვიდეს, ამ ვიდეოს ორად დავყოფ, ეს არის პირველი ნაწილის დასასრული და შევხვდებით შემდეგ ნაწილში.